ну, რა თქმა უნდა, ცოტა ნერვიულობა, მაგრამ დიდი თავდაჯერებულობა, იმედი მაქვს, რომ შარქებს მოეწონებათ ჩემი სტარტაპ იდეა და დამაფინანსებენ. გამარჯობა შარკებო. გამარჯობა. ჩემი სახელია გიგი და დღეს მე წარმოგიდგენთ ჩემს სტარტაპ პროექტს შოპლის. ელექტრონული კომერცია საქართველოში ძალიან დიდი ტემპით იზრდება და ამას ადასტურებს გალტენ ტაგარტის კვლევაც. ამჟამად საქართველოში 800,000-მდე აქტიური ონლაინ მომხმარებელი არის, რომელიც აქტიურად, რა თქმა უნდა, ყიდულობს პროდუქტს ონლაინ. და ასევე ნავარაუდებია, რომ 2025 წლისთვის მთლიანი კაპიტალი, ანუ ამ სექტორის ბრუნვის მიაღწევს 2.2 მილიარდ ლარს. თუმცა დღეს 80,000-მდე აქტიური ქართული ბიზნესები ამ შესაძლებლობას ბოლომდე ვერ იყენებენ. მიზეზი კი მარტივი არის. პირველი ის, რომ შეიძლება საერთოდ არ ქონდეთ ვებგვერდი, მეორე კი თუ გააჩნიათ ვებგვერდი, გააჩნიათ ძალიან მოუწესრიგებელი, გადახდის სისტემის გარეშე, არა mobile friendly, შესაბამისად ეს უკარგავს მათ დამატებით შემოსავლის წყაროს. სწორედ ამიტომ დღეს მოვედი იმისთვის, რომ შემოგთავაზოთ ამ პრობლემის გადაჭრის გზა. შოპლი იქნება ინოვაციური პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ რომ ძალიან მარტივად მცირე ბიზნესებს დაвихმარებით და საშუალო ბიზნესებს, რომ შექმნან თავიანთი ონლაინ მაღაზიები მინიმალური რესურსით. ჩვენი მიზანია, რომ ვებგვერდი შექმნა ისეთი კომფორტული და მარტივი გავხატოთ, რომ არანაირი ზედმეტი თქვა დეველოპერული კოდის წერის გარეშე ბიზნესებმა შეძლონ მარტივად შევიდნენ ჩვენ საიტზე და დაარეგისტრირონ თავიანთი ბიზნესები, არჩიონ შესაბამისი ტემპლეიტები და შექმნა ძალიან მარტივად ონლაინ მაღაზიები. უშუალოდ ბიზნეს მოდელს რაც შეეხება, გვექნება subscription based მოდელი. გვექნება სამი ძირითადი პაკეტი, ეს არის basic-ი, სტანდარტი და პრემიუმი. ფასები იქნება ასეთი 50, 70 და 100 ლარი. და შესაბამისად, ნუ ამ ფიჩერებში იქნება სხვაობა და რაც უფრო ძვირიანი პაკეტს აიღებთ, უფრო მეტი ფუნქციონალი ექნება თქვენ საიტს. გარდა ამისა, ვფიქრობთ, რომ კიდევ დამატებით 1% დამატებული 50 თეთრი ან თითოეულ ტრანზაქციაზე ამ პროცენტს წავიღებთ და ესეც კიდევ დამატებითი შემოსავალი იქნება ჩვენი ბიზნესისათვის. ამ ყველაფრის გასაკეთებლად კი ვითხოვთ 100,000 ლარს 20%-იანი წილის სანაცვლოდ იმისთვის, რომ შექმნა ქართულ ბაზარზე MVP პროდუქტი. ხოლო სამომავლოდ გუნდსაც ვიტყვი, აუცილებლად ჩვენი გუნდი არის დაკომპლექტებული ისეთი გამოცდილი კადრებისგან, რომელსაც უმუშავეთ როგორც ქართულ, ასევე საერთაშორისო სტარტაპებზე. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს იმის გამოცდილებაც და ამბიციაც, რომ როგორც კი ქართულ ბაზარს კონკრეტულ მიზანს მივაღწევთ, შემდგომ უკვე გადავიდეთ დსთ-ის ქვეყნებზე და იქაც ავითვისოთ ჩვენი პროექტის თემა. დიდი მადლობა, გიგი. ერთი კითხვა მაქვს, აქ ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი საკითხი მგონია კონკურენტული გარემო. იმიტომ რომ არ ვიცი, შეიძლება სახელი ყოველს ვერ გავიხსენო, მაგრამ ბევრი კომპანია მახსენდება უკვე, ვინც მსგავს საკითხს მიადგა. მითუმეტეს პანდემიის პერიოდში კიდე ალბათ გასამაგდა ესეთი კომპანიები, რომლებიც თავაზობენ მომხმარებლებს ონლაინ მაღაზიის მარტივად შექმნას. შეგვიძლია რამე აი თავიდანვე რო სწორად წავიდეთ, მიმართულება ყველა სწორად რო ავიღოთ, შეგვიძლია თუ არა აი ყველაზე მთავარი განმასხვავებელი რა გაქვს? ეს გითხრა, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ძალიან დიდ კონკურენციაში შედიხარ, ძალიან დიდ და უკვე წარმატებულ კომპანიებთან, ისევე როგორც პატარა მოთამაშეებთან, რომლებიც ალბათ რაღაც სხვა სტრატეგიებით სტარტებიან და შეიძლება ვიღაცამ კიდე რაღაც ახალი აღმოაჩინოს და მაინტერესებს შენს გაქვს თუ რა აღმოჩენილი რამე. ქართულ ბიზნესში რა თქმა უნდა კვლევა მაქვს ჩატარებული, ვიცის კონკრეტულად რა კომპანიებიც არიან, თუმცა იმ კომპანიებს რაც არ აქვს და ჩვენ გვაქვს არის ის, რომ ხარისხი პირველ რიგში, ანუ რო შეხედოთ მაგათ საიტს, ჯერ მარტო საიტზე რო შეხვალ, უბრალოდ გაგიკვირდება, რომ როგორ შეიძლება ამ საიტმა, რომელსაც შეგვიძლია გვანახო თქვენი. როგორ გაჩვენოთ? ანუ მაგალითი ვთქვათ, ერთი მაღაზიები არ არის ჯერ მე. ანუ ჯერ სტარტაპ იდეა არის, რომელსაც დიზაინ, მარტო დიზაინ. რა გამოსtildeება გაქვს ტექში? უკვე გუნდი რა, ესაა შეკითხვა რა. რომელ შეკითხვა? აი იგივე, რა ტექნოლოგიური რა გამოსtildeება. მე ვარ e-commerce advertiser და ციფრული მარკეტერი. მიმუშავია არც პროგრამისტი ხარ და არც ციფრული პროდუქტები არ გიმართ. ციფრული პროდუქტებზე მიმუშავია, აპლიკაციის დეველოპმენტზეც მიმუშავია, ანუ გარკვეულწილად რაღაც პროექტებს, როგორც პროექტის მენეჯერი ისე მიმუშავია, მეც მიმუშავია იმაზე რაღაც კოსმოსურ ნაგებობათა ინსტიტუტში რაღაცას ვალაგებდი ხოლმე. ამა ჩემ მუშაობა აგვიხსენით ხო რა უნარები e-commerce advertising-ი შეიძლება თუ არა tech roadmap-ის გაკეთება და მე მისი მართვა და თუ გაქვს ამის გამოცდილება
კი, ამის გამოცდილება მაქვს, agile სისტემით მუშაობ, ძალიან დიდ გუნდებთან მიმუშავე, მაგალითად 15 კაციან ჯგუფთან, რომელიც შედგება ჩვეულებრივ დეველოპერებისგანაც. Так, ეს 100,000 ლარი არისთვის გინდათ, რომ გუნდი დაიფინანსოთ? Ара, а, ეს 100,000 ლარი მინდა იმისთვის, რომ პრინციპში ხო გუნდი დააფინანსო. Да, რას გულისხმობ, გუნდის დააფინანსო, ხელფასები უნდა უხადოთ, ამან? Ара, ხელფასები არ უნდა უხადო, ანუ რეალოდ მე მაქვს უკვე დიზაინი შერჩეული, ანუ შექმნილი არის ეს დიზაინი და მჭირდება რომ ეს პროდუქტი შეიქმნას, MVP პროდუქტი შეიქმნას. Па, MVP შესაქმნელი თუ გუნდი ყავს, რაც მჭირდება დააფინანსება. დააფინანსება იმისთვის მჭირდება რომ რეალოდ დავიწყო, ანუ რაღაც რა თქმა უნდა, მაგალ დიზაინი პასხი ვერ გამეთ, 10 წამია ლაპარაკობთ, პასხი ვერ გამეთით, რა ის დიზაინ ტიმი მყავს უბრალოდ, დეველოპმენტ ტიმი, ანუ ეს ანუ დეველოპერები არ ყავს. დეველოპერები მყავს, მაგრამ მათ ნუ ხელფასი ჭირდებათ იმისთვის რომ იმუშაო. ანუ სრულ განაკვეთზე იმუშაოთ და ნახევარ განაკვეთზე. ნახევარ განაკვეთზე. ნახევარ განაკვეთზე თან ხელფასი უნდა უხავთ. კაპიტალისტული რომ მისცეთ, მაგეთ ხარ გიფიქრია. კითხვა ვერ გავგებ. კაპიტალისტული რომ მისცეთ, ანუ equity share-ი რომ მისცეთ. მიფიქრია მაგაზე, თუმცა ამ ეტაპზე ვფიქრობ ამ ბიზნესს იმ ხელ პოტენციალი აქვს, რომ არ მინდა არ გინდათ რომ 1% გასცეთ იმ. ხო, მაგრამ ამ ბიზნესი ყველა მასე იწება და ყველა წარმოდგა. ეგ ბიზნეს მოდელი მაგ ბიზნესში არ არის თაფასის მიცემა. დიახ, მაგრამ ინტერესი უნდა მიცე და ანუ ამასაც დავამატებ, რომ ეს თიმი ვისგან შევკარი, რეალოდ ეს კომპანია არის. ანუ თიმი, მოდი ესე ვთქვა, თქვენ გუნდი არ ყავთ. თქვენ ყავთ. მე ვიტყვი, რომ თქვენ მოიაზრებთ ვიღაცებს, რომლებიც ნახევარ განაკვეთებს ამოვლენ და ასე დავამატებ. ახლა თქვენი ბიზნესი რო შევაჯამო რა, თქვენ ტექში არ გიმუშავეთ, ხართ ციფრული მარკეტერი, ხო და რაღაცა შეხება ქონიათ ისე გვერდულად რა. არ ყავთ ტექ გუნდი. Shopify-სთან ერთად დავასრულებ. არ ყავთ ტექ გუნდი, რომელსაც კაპიტალისტილი დააინტერესებს, იმიტომ რომ კაპიტალისტილი არ მინდა გავცე კი არ არის, რომ იმათ უფრო არ უნდათ რომ წილი აიღონ და რისკი აიღონ, რომ უფასოდ არ იმუშაონ. ეხლა მე ესე უყურებ მაგას რა. თქვენ პირველ რიგში უნდა დააინტერესოთ პროგრამისტები, რომ უფასოდ იმუშაონ თქვენზე. კაი, თვალს დაუხუჭავდი, რომ ნახევარ განაკვეთზე წამოსულიყონ, უფასოდ სამუშაოთ რა. მაგრამ ნახევარ განაკვეთზეც რო არ მოდიან უფასოდ სამუშაოთ, ესე იგი, ის ადამიანები ვერ დაარწმუნეთ თქვენი იდეის გამართულობას. არა, არ სიმართლე არის. ის აღება არ უნდა. ანუ მსგავსი მიდგომა უბრალოდ არ მიცდიო. კარგი, გიგი, მოდი მე ესე გეტყვი რა. ჩემთვის პირდაპირ საქმეზე რო გადავიდეთ, სულ რო იმ კითხვებზე სწორი პასუხები და კარგი პასუხები გქონდეს, რასაც მაგალითად პაულე გისვამს და გვეთანხმები ძალიან ბევრ პრინციპში ყველაფერში, რაც რა კომენტარიც გააკეთა. ამის მიუხედავადაც კი ჩემთვის მაინც განმასხვავებელი უპირატესობა მთავარი, რომელიც თან არ იქნებოდა მარტივად გამეორებადი, იქნებოდა მთავარი. მინიმუმ ის, რომ დღეს MVP უნდა გეჭიროს ხელში და გვეუბნებოდე და გვაჩვენებდე რა არის ეს განმასხვავებელი და ეს აუცილებლად უნდა ახდენდეს ჩვენზე რაღაცა ვაუ ეფექტს. იმიტომ ჩემთვის მე ეხავე რომ გავაკეთო ბარემ ჩემი პოზიცია რომ გაგანდო, მე არ ვარ დაინტერესებული, იმიტომ რომ გონია რომ ესეთი უპირატესობის გარეშე დღეს ამ სივრცეში შესვლა არის საკმაოდ რისკიანი. კი ბატონო. მე ამასაც დავამატებ, რომ ანუ რეალოდ რაც ქართულ სფეროში, ანუ ამ ინდუსტრიაში ქართულ კომპანიებს არ გააჩნიათ, ეს არის ანალიტიკური თულები. რეალოდ მე Shopify-ის ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს, ვიცი რა ანალიტიკური ხელსაწყოები ჭირდება იმისთვის, რომ ქართულ ბიზნესებს ხელი შეუწყოთ და დამატებით მივცეთ ფუნქციონალები, მაგალითად როგორც არის email marketing-ი, ან თუნდაც conversion rate optimization და ბევრი ისეთი თული, რაც არ გააჩნია ქართულ კომპანიებს და შესაბამისად ჩვენ ანუ ამ ფიჩერები, ეს ფიჩერები გათვალისწინებული გვაქვს და პლუს გეგმავთ, რომ შევქნათ ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი template-ები სხვადასხვა სფეროსთვის. ან მაგალითად მუსიკის მაღაზია იქნება ეს და ცალკე template-ი ქონდეს. რამდენი რათახის შადებას აპირებთ თქვენ კონკრეტულად ამ ბიზნესში? მე ამ მომენტისათვის არ გამაჩნია იმის შესაძლებლობა, რომ ახეთ ახლა კიდე უფრო დაამძიმეთ თქვენი მდგომარეობა, რომ დინა თელი ბიზნესის კი ინვესტორს აკიდოთ, არ ყავთ გუნდი, არ გაქვთ MVP და იდეას ყიდით, რომელიც მე უნდა წახვიდეთ და დაუკვეთოთ ვიღაცას და დარწმუნებული ვარ, რომ აი მე რომ მომინდომო e-commerce-ის გამოცდილებით 10ჯერ უკეთესაიც გავაკეთებ თქვენზე რა და აი მე მინდა ისეთი იდეა ვნახო, რასაც მე ვერასდროს ვერ გავაკეთებ რა და ვიღაც კომპეტენტური ადამიანები და იმათ დაუჭირო მხარი და ამიტომ მე არ გამოვა. გიგი, რაც პავლემ გითხრა, რომ მინიმუმ გუნდი უნდა დააინტერესო და დაელაპარაკო იმ კუთხით, თუ იდეა უნიკალურია და საინტერესოა შენთვის, რომ პროცენტი მისე შენს კომპანიაში და რაღაცა დააჯერო შენი პროექტის წარმატება,
და რაღაცა შექმნა და მე მიხვიდე ინვესტორთან, მე მგონი ეს უფრო რეალურია და ამას გირჩევდი. თუ შენ დარწმუნებული ხარ შენი პროექტის, ასე ვთქვათ, უნიკალურობაში და წარმატებაში. გიგი, მე მგონი საკმარისი თქვა, ძალიან ადრე ხარ გამოსული. ჩვენ ვერ დავინახეთ პროდუქტი, მოვისმინეთ ინფორმაცია და შენი ხედვა და შენი, ასე ვთქვათ, გეგმები. მაგრამ სამცხოვრად ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ. მეც დავშევებ. ერთ ჩევას მოგცემ უბრალოდ იმ კომპანიებს, რომლებიც სხვა რეგიონებში იზრდებიან და ხვდი რეგიონში ძლიერად, ან პირიქით შექმენი ისეთი რაღაცა, რასაც გარეთ გაიტან. ეს ჭირდება დღეს საქართველოსაც და ეს ჭირდება შენც იმისთვის, რომ უფრო დიდ მასშტაბს მიაღწიო. წარმატებებს გიგი. წარმატებებს გიგო, გიგი, აბაშეთ. მადლობა და წარმატებები. მადლობა, წარმატებები. Ну, рисиц ყველაზე მეტად მეშინოდა, ეს იყო, რომ იდეა რეალთ არ იყო, ძალიან ინოვაციური. მე მჯეროდა ჩემი გუნდის, თუმცა შარკები ვერ დავარწმუნე იმაში, რომ ყავს ისეთი გუნდი, ვისაც შეუძლია ამ მსგავსი ხარისხიანი პროდუქტის შექმნა.